დღესთელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში საუნივერსიტეტო საგრანტო ოფისის ჰორიზონტი ევროპის გახსნის ცერემონია გაიმართა. საგრანტო ოფისის ფუნქციაა ქართველ მკვლევართა ჯგუფების დახმარება, კონკურენტუნარიანი საპროექტო განაცხადების მომზადებასა და შემდგომში მის მართვაში, რაც ევროკავშირის საგრანტო კონკურსებში საქართველოს სამეცნიერო სფეროს წარმომადგენელთა წარმატებულ მონაწილეობას შეუწყობს ხელს. ჰორიზონტი 2020 ევროკავშირის კვლევისა და ინოვაციების უმსხვილესი პროგრამაა, რომლისთვისაც გამოყოფილია 80 მილიარდი ევრო და 7 წლის განმავლობაში გრანტების სახით სამეცნიერო თუ კვლევით აღმოჩენებს, გამოგონებებს, ინოვაციებსა და საუკეთესო იდეებს მოხმარდება. შეხვედრის ორგანიზატორების თქმით, კვლევისა და ინოვაციის სფეროში ეს არის მსოფლიოში მოქმედი ყველაზე ფართო მულტინაციონალური პროგრამა. დღეს თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაიხსნა ჰორიზონ ევროპის ოფისი, რომელიც შესაძლებლობას მისცემს ადგილობრივ პროფესორ მასწავლებლებს, კვლევარებს, მეცნიერ თანამშრომლებს ახალ შესაძლებლობებს გაუხსნის სამეცნიერო კვლევით პროექტებში მონაწილეობის, როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო ასპარეზზე, და ეს შესაძლებლობა გამოყენებული იქნება ჩვენი ქვეყნის წარმატებისთვის, ახალი ცოდნის შექმნისთვის, რომელზეც იქნება დაფუძნებული სწორედ ეკონომიკა, რეგიონული საჭიროებების განსაზღვრა მოხდება ამ ოფისში და ამ საჭიროებების მიხედვით პრიორიტეტიზაცია იმ დარგების, რომელსაც უკვე რეგიონი წარმოადგენს სამეცნიერო კვლევითი პროექტების სახით, და განისაზღვრება ის მიზნები, ის საკითხები, რომელიც სწორედ პროექტებში გაიჟღერებს, და სამეცნიერო კვლევითი მიმართულებების კომერციალიზაციის სახით წაადგება უკვე რეგიონს მათი პრიორიტეტების და საჭიროებების განსაზღვრა. თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში ძალიან მნიშვნელოვანი კაბინეტი გაიხსნა, რომელიც იმ დიდი პროექტის ნაწილია, რასაც ჰქვია Horizon Europa, ანუ რაც ნიშნავს, რომ საქართველოში ქართულ აკადემიურ კვლევარ სამეცნიერო წრეებს საშუალება აქვთ ევროპის ამ დიდ სამეცნიერო საგრანტო საშუალებებთან ჰქონდეს წვდომა. ეს არის დიდი სტიმული ყველა ქართველი მკვლევარისათვის, მეცნიერისათვის, რომ ამ ევროპიდან მიიღოს დაფინანსება, შევიდეს კოოპერაციაში ევროპულ მკვლევართან და მკვლევარებთან, მეცნიერებთან, სამეცნიერო ცენტრებთან, რაც, რა თქმა უნდა, მეცნიერების და ცოდნის გაღრმავების და განვითარების ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო საშუალებაა. სივრცე, რომელიც დღეს გაიხსნა თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში, არის რეალური შანსი, რომ ჩვენი მკვლევარები, ქართველი მკვლევარები ზოგადად ჩაერთნენ მსოფლიოში მომქმედ ყველაზე ფართო მულტინაციონალურ პროგრამაში და მოიპოვონ სათანადო დაფინანსება. უპირველეს ყოვლისა, ძალიან დიდი წვლილი ამაში მიუძღვის საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს, შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის მხარდაჭერა იყო აშკარა, და ამ ყველაფრის შედეგად დღეს გაიხსნა ასეთი ძალიან მნიშვნელოვანი სივრცე თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში. მიმედოვნებთ, რომ სულ მალე აღნიშნული სივრცე გახდება ახალი ინოვაციების და ახალი კვლევების კერა.